22 დეკემბერს თბილისში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ფეხბურთში საქართველოს სუპერთასი გაიმართა. ერთმანეთს დინამო თბილისი და საჩხერის ჩიხურა დაუპირისპირდნენ. გარდამავალი უპირატესობით მიმდინარე მატჩის 57 წუთზე გიორგი ლორიას კარში გოლი დიმიტრი ტატანაშვილმა გაიტანა, რომელიც შეხვედრაში ერთადერთი აღმოჩნდა. საჩხერის ჩიხურამ საქართველოს სუპერთასი ისტორიაში პირველად მოიპოვა. Ვიდრე დაიმსკვნა ძალიან ბევრი მომენტები, რომელიც სამწუხაროდ ვერ გამოვიყენეთ და ალბათ ფეხბურთის კანონი არის ასეთი. Თუ ვერ გამოიყენებ, უცბად ერთი მომენტისგან მივიღეთ გოლი. ძალიან კარგი იყო დღევანდელი, თქვა ჩვენი გამარჯვება, საჭიროც იყო, იმიტომ რომ თბილისის დინამოსთვის ეს ალბათ კიდევ ერთი წარმატება იქნებოდა. ჩვენთვის კი, რა თქმა უნდა, უფრო მეტი სტიმულის მომცემია. ჩიხურას მიულოც სუპერთასის მოგება. აი თამაში იყო, ძალიან ბევრი მომენტები იყო, ძალიან საინტერესო იყო. გამარჯვებული.